ჩემში, შეიძლება ცოტა გვერდიდანაც კი შეხედოთ მოვლენებს. თქვენის აზრით, ვინ უფრო დამაჯერებლად გამოიყურება პოლიტიკურ ორთა ბრძოლაში და იმ მოვლენებზე, რომელიც ბოლო პერიოდში ვითარდება, ეს არის ეგრეთ წოდებული ჩანაწერების სკანდალი. თქვენ რა კომენტარის გაკეთება შეგიძლიათ? გამარჯობათ, ძვირფასო მეგობრებო. საერთოდ შეიძლება ასე ითქვას, ჩვენ უყურებთ იმ სიცრუის აპოლოგიას, რასაც ამკვიდრებს დღეს ხელისუფლება. მათ ესე აქვს წარმოდგენილი, უნდა წარმოადგინონ, რომ არის ორი ზალა და ის, რაც ხდება, მათი ურთიერთ ქიშპის შედეგია და სხვა არაფერი არა. საქართველოს ჩვენ ყველაფერში არის წარმატებული დღევანდელი ხელისუფლება, უსუსური ხელისუფლება, რომელიც უკვე სხვა არა მართვის არა კონსტიტუციურ მეთოდებზეც კი გადავიდა და მათ ერთადერთი ეწინააღმდეგება ნაციონალური მოძრაობა და მეტი არაფერი, მთელი საზოგადოება არის მათ მხარეს და ეს ორი პოლუსი, რაც უნდა და რის შექმნასაც აპირებდა. ანუ ეს არჩევნებიც რაღაც ორი პოლუსის ეგიდით მიმდინარეობს და ეს ჩანაწერებიც ამ პოლიტიკური ბრძოლის ნაწილია და თუ სხვა უფრო სერიოზული მართლობითი კრიზისის მართლობითი უზარმაზარი მართლობითი კრიზისი. როგორც ქართული ოცნების რელიგია და ქურუმთქურუმი ამკვიდრებს, ბატონ ბიძინა ივანიშვილს გულისხმობ, რომ არის ეს ორი ზალა და მათ გარდა ამ ქვეყნად არაფერი არ არის, არსებობს საზოგადოება, არსებობს ქართული საზოგადოება, ხალხი, რომელიც აღშფოთებულია ყოველივე ამით, რასაც ხედავთ, მაგრამ ჩვენ ახლა პასუხს თხოვთ დღევანდელ ხელისუფლებას, რომელმაც დაამკვიდრა ამ ბოლო 6 წლის მანძილზე ორი სტანდარტი: ფულის სტანდარტი, გამდიდრების სტანდარტი, საკუთარი ჯიბის გამდიდრების სტანდარტი, ქვეყნის რღვევის სტანდარტი და ლიქნის სტანდარტი. და ის, რასაც ჩვენ დღეს ხედავთ პოლიტიკაში, ეს არის ამის გამოძახილი. ეს არის ძალიან ცუდი და პრაქტიკულად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ საქართველოში სახელმწიფო ინსტიტუტები არ არსებობს. სახელმწიფო ინსტიტუტები ვერ მუშაობენ და მოდით ესე ვთქვათ, საქართველო დაევრა ჩაანაცვლა ერთი კაცის მდიდარი ადამიანის დიქტატმა. საქართველოს არაფერი არ აქვს კავშირი ევროპულ მიმართულებებთან თან სახელმწიფოს განვითარების, რადგან პოლიტიკურ, სოციალურ, ეკონომიკურ დღის წესრიგს ადგენს ერთი კაცი და ის ფარული ჩანაწერებიც ამის დასტურია. მაშინ, როდესაც ეს ფარული ჩანაწერები იწერებოდა და მე რატომღაც დარწმუნებული ვარ, რომ უფრო მეტი ფარული ჩანაწერები გამოა. ავთენტურობაზე შემდგომ ვისაუბროთ, მაგრამ სტილისტიკა ერთია. მაშინ ადამიანი, რომელთანაც დაბარებული იყვნენ და მრგვალმაგიდასთან ისხდნენ ბიზნესმენები, მომავალი შინაგან საქმეთა მინისტრი, ბიზნეს ომბუდსმენი, პრაქტიკულად თავის თავს წარმოადგენდა მხოლოდ. და ეს არის თავი და თავი, ბიძინა ივანიშვილს გულთქვი, ეს არის თავი და თავი იმ არაფორმალური მართლობის, რომელმაც გამოხრა სახელმწიფო ინსტიტუტი და სრულიად დეგრადირებულია ის, რასაც ჩვენ ხედავთ. ბატონ ბიძლა, ის ასეთად რჩება, ვთქვათ, გამოხრული ინსტიტუტები, ეს სტატუს კვო შენარჩუნებულია მაშინაც, როცა ის პარტიის ლიდერად დაბრუნდა? უდავოდ, იმიტომ რომ ის არსად არ ჯერ, მოდი ასე ვთქვათ, პრემიერ-მინისტრობის შემდეგ ის არსად არ წასულა. ის საღამის სერობები, რომელიც იმართება ხან დასავლეთის ერთ-ერთ მის თქვათ კომპლექსში, ხან აქ, ის სულ მიდის. ნუ თუ საზოგადოების რომელიმე წევრს გონია, ვინცაც მეტაკნებად ანალიზის უნარი ჯერ კიდევ შერჩენია და ესეთი გამეცადინებულია მეტნაკლებად პოლიტიკაში, საზოგადოებრივ ცხოვრებაში, რომ ის როდისმე ჩამოცილებული. არა, უბრალოდ ის პასუხისგებლობას გაურბოდა, მაგრამ გვერდიდან აკონტროლებდა თვისობრივად ყველაფერს. მედიაში მიმდინარე პროცესებს, არასამთავრობოებში მიმდინარე პროცესებს, ბიზნესში მიმდინარე პროცესებს, პარტიებში მიმდინარე პროცესებს, გაქანებული ყიდვა, გაყიდვის პროცესი მიმდინარეობს და ვინც არ გაეყიდა, მიდის მისი გარიყვა. მაგრამ მე გეტყვით, რომ ძალიან ცუდ თამაში ჩაერთო უნებურად ბატონი ბიძინა, როდესაც ქალბატონი თამარ დედოფალს რომ შეადარა, ეს ქალბატონ სალომე ზურაბიშვილს გულისხმობ, როდესაც მის პოლ
პოლიტიკურ, მე ვფიქრობ, მოუსავლეთში ჩაერთო ალფადან ომეგამდე, თავიდან ბოლომდე. საერთოდ მას ახასიათებს, როგორც გვიმტკიცებენ, ასოციაციური აზროვნება, ამიტომ ხან ნიცშეს მოიტანენ მაგალითად, მაგრამ თუ მისთვის ასოციაციურია ქალბატონი სალომე თამარ დედოფალთან შედარებით, სხვისთვის შეიძლება მარგარიტა ნავარიელი იყოს, ან ვერა ზასულიჩი, ან კრუფსკაია, ან მატა ხარი. ამიტომ ეს ალეგორიებით საუბარი ცუდისკენ მიდრეკილია და გარდა ამისა, ადამიანი ჩაერთო იმ თამაში, როდესაც ძირითადი მესიჯი მართველი გუნდის ეგრეთ წოდებული დამოუკიდებელი კანდიდატის არის ტყუილი სიცრუე, ტყუილი სიცრუე და რაღაცა პროვინციული სითავხედე. რა მნიშვნელობა აქვს ადამიანი მონტე-კარლოში დაიბადება თუ საფრანგეთში თუ ბომბეიში? თუ იქცევი პროვინციულად, ცნობიერების თვალსაზრისით გამოხვა პროვინციელი, ამა საფრანგეთში არ არის. თქვენ კი არჩევნებში საშველი არ არის. საშველი არის, როგორ არ არის, ეს უნდა რომ ჩანდეს, რომ საშველი არ არის. ჩვენ ხომ ვერ ვაკეთებთ, მაგრამ მიშა მოვა. მაგრამ ესე არ არის მიშა, რომ მოვიდეს, ჯერ ესეთი ეს რა ფორმულა, მოვიდეს და წავიდეს. საზოგადოება არ მიცემს არც იმას და არც ამას, ესე ამი ქვეყნის დაქცევის საშუალებას. არიან მიშაზე კარგებიც, მასზე კარგებიც და ჩვენზე კარგებიც. ჩვენი პოლიტიკური ძალაა თუ სხვებია, თუ ახლები, ახალგაზრდები, რომლებიც ჩვენთან მოდიან, თუ სხვაგან არიან, სხვანაირად აზროვნებენ და ის, რაც საქართველოში ხდება, ეს არის ტრამალიდან წამოსული ტომების პირველწყობილი წესწყობილება. როცა იღვიძებს ჩინოვნიკი და იმას კი არ ფიქრობს საქმე გააკეთოს, როგორ, ესე იგი, ამიერკავკასიაში ხო იცით, ვაზელინი გამოვილია და ქართულმა უცნობამ შეისყიდა სულ, როგორ შეუძლენ ერთ ადამიანს? ეს არის დამღუპელი და ბონია მეწისქვილის ფსიქიკა თუ აქვს ადამიანს, ის ძალიან ცუდია. ამიტომ ჩვენ ამის წინააღმდეგი ვარ და საზოგადოება ხედავს ამას ყველაფერს და მერწმუნეთ, რომ ესე სასწორი სპინაზე ორი ძა, ან ერთი ან მეორე არ იქნება. ასე იყო გალაღებული ნაციონალური მოძრაობა, რომ მათი მოგები არ იყო, მაგრამ დაემხო თავზე ცარგვალი და ასე დაემართება ამა და ჩვენ ვიქნებით ეს უპირველესები ამაში. გასაგებია, დიდი მადლობა დიდა ბარამიძე დემოკრატიული მოძრაობიდან. დღის ამბები დასრულებულია, თქვენ რამდენიმე წუთში გელოდებათ ეთუნაინც კირველის ახალი ამბები, ეთუნაინც კირველი და ახალი ამბები საღამოს გელოდებათ გადაცემა პირველები. ჩვენ კი ერთმანეთს ორ შაბათს შევხვდებით 2:00 და 4:00 ნახვამდის.